ისტორიული ქალაქი პალმირა ისევ სირიის სამთავრობო ჯარების ხელში გადავიდა. ბოლო ერთი წლის განმავლობაში ქალაქში მართველობა უკვე მესამედ შეიცვალა. ბაშარ ასადის არმიამ ქალაქი რუსული ავიაციის საჰაერო მხარდაჭერით დაიკავა. პალმირაზე ახალი იერიში სამთავრობო ჯარებმა კვირას დაიწყეს და რამდენიმე დღიანი ბრძოლების შემდეგ იქიდან ისლამისტები განდევნეს. პალმირა უძველესი ისტორიული ქალაქია, რომელიც იუნესკოს დაცვის ქვეშ იმყოფება. თუმცა ქალაქის გათავისუფლების გამო სიხარულს ყველა არ იზიარებს. სირიის ოპოზიციის წარმომადგენლები მიიჩნევენ, რომ ეს ყველაფერი ფარსია და ბაშარ ასადის ხელისუფლებასა და ისლამურ სახელმწიფოს შორის პრინციპული განსხვავება არ არის. თუ კი ჩვენ ბაშარ ასადს პალმირას აღებას მიულოცავთ, მაშინ მომავალში ისლამური სახელმწიფოსთვისაც მოგვიწევს მილოცვა, როდესაც ეს დაჯგუფება პალმირას ისევ დაიბრუნებს. საქმე ის არის, რომ ორივე მხარე ტერორისტებს წარმოადგენს. ბაშარ ასადის, რომელიც მშვიდობიან მოსახლეობას ხოცავს, საერთაშორისო კანონმდებლობით ტერორისტია. რაც შეეხება პალმირას, უკვე მერამდენად ვხედავთ, როგორ გადადის ქალაქი ხელიდან ხელში. ფიქრობ, ახლა ყველასთვის ყველაფერი ნათელია. პალმირაში მიმდინარე მოვლენები ტომი და ჯერის თავგადასავალს ჰგავს. სირიის არმიამ ისლამური სახელმწიფოსგან ქალაქის შარშან მარჩი გაათავისუფლა. იქამდე ისლამისტები მას 10 თვის განმავლობაში აკონტროლებდნენ. სამთავრობო ჯარების ქალაქში შესვლის შემდეგ დადასტურდა, რომ ჯიჰადისტებმა პალმირაში ისტორიული ძეგლების დიდი ნაწილი გაანადგურეს. ასევე აღმოაჩინეს ექსტრემისტების მიერ მოკლული ადამიანების მასობრივი სამარხები. თუმცა დეკემბერში ისლამისტები პალმირაში მეორედ შევიდნენ. მათ ქალაქი რამდენიმე დღიანი ბრძოლებით დაიკავეს. თებერვალში რუსეთის თავდაცვის სამინისტროში განაცხადეს, რომ ისლამისტებს პალმირაში დიდი ოდენობით ასაფეთქებელი ნივთიერებები შექონდათ, რითაც დარჩენილი ისტორიული ძეგლების განადგურება სურდათ.